Ansutepsi, lentehi, bici nevanișuli, mosahle, obasuteba, ce înșa guzle, pe da, prieteni, și ceartot, lentehi. Ciri, tati, nacili, sunt așa zlocen. Am zis, ne-am oglet, mă rog, să ne traumă, dar dacă tot, și am drum zalen, ca vikine va tu, ca cei ghit hobi, vikine va tu, gamos, le bistrom, ne vici, tu, ca ne regiuni, slobul, le bimagram, upro ahlos, tu, ca ne gamos, le bistrom, gazgues probleme, vidam, și am drum și mechideu, ca va ghetep, reacție. Pirlili, rațul, am ohtos, și da, tu, ca ne regiuni, să arăți gamona, că le seam hriu, unde ați ghes, Samartlianova. Este totalul rău, Samartlianova, ați ჩვენს ქვეყანაში სუფევს, უნდაც არსულ შაბარდეს და ეს არის აუცილებელი და სწრაფი გასაკეთებელი და ძალიან იოლი გასაკეთებელი. მოგესწრებათ რომ საქართველო არც ისე თუდი ქვეყანაა და ყველაფერი ერთ კაცზე და ერთ პიროვნებაზე სორდება. ხელისუფლებას, ვისაც სურს რომ ქვეყანაში სამართლიანობა იყოს, ამას არ სჭირდება დიდი ინვესტიციები, ამას არ სჭირდება დიდი თანხების ჩაბანდება, ამას სჭირდება სურვილი და პრინციპები, რომ ქვეყანაში აუცილებლად სამართალი სუფევდეს. ჩვენ გვირდებით, ჩვენი გუნდი, თქვენ გიასთან ერთად, როდესაც ჩვენ მოვართ ხელისუფლებაში, ძალიან სწრაფად აღვადგენთ ამ დარღვეულ დონასტურობას და ძალიან სწრაფად აღვადგენთ სამართლიანობას ქვეყანაში. ის რომ დღეს საქართველოში ლამის ყველაფერი ერთი კაცისგან და ერთი ცენტრისგან განისაზღვრება და განიკარგება, შედეგიც მივიღეთ. Შედეგი არის ის, გაპარტახებული დანგრეული საქართველო, მიტოვებული სოფლები და უამრავი ქართველი, რომელიც საშოვარზე გადაგებული ულია საზღვარგარეთ. ჩვენ პირველ რიგში რაც უნდა გავაკეთოთ და როც უნდა მოახერხოთ, რომ თქვენ თვითონ უნდა ლევან დინარაძე, ბეხან უტაგვარდე კადრი და არა შეეძლო ესეთი ძლიერი სახელმწიფო სახელმწიფოს გახლდა სვანეთი და დღეს როდესაც ერთი გამარკვეველი გახლავს ყველა კუთხის ანჯულს ამიტომ ვართ ესეთ უბედურ დღეში ჩვენ მოსვლიდან ძალიან სწრაფად დავნაგავთ და დავგეგმავთ ადგილობრივ თვითმართველობას ცენტრიდან განისაზღვრება და განიკარგება მხოლოდ რა რაოდენობის ფინანსები უნდა გადაეცეს თქვენ რეგიონს მოგეხსენებათ ლენტეხი მაღალმთიანი რეგიონია, ჩვენ აუცილებლად შემოვიგებთ კანონს მაღალმთიანი რეგიონებისათვის და აუცილებლად ესე ცენტრიდან კანონით და კანონმდებლობით განისაზღვრება მხოლოდ თანხის რაოდენობა, ის ტრანსფერი, რომელიც უნდა გადაეცეს თქვენს რეგიონს. ამის შემდგომ თქვენ თვითონ არჩეული თვითმართველობით, არჩეული თქვენი რეგიონალური დეპუტატებით განსაზღვრავთ და განმარტავთ სად უნდა დაიხარჯოს და როგორ უნდა დაიხარჯოს ფული. აი ეს დამოკიდებულება იქნება რეგიონთან. თქვენ იოლად მოგითხავს თქვენ არჩეულ დეპუტატს. თქვენ იოლად გექნებათ საშუალება იმის, რომ თუმ გამგეობაში ან საკრებულოში რომელიმე თქვენგან არჩეული დეპუტატი ზუსტად ის წარმოიქცევა, როგორც თქვენ დავალეთ, თქვენ უფლება გექნებათ მისი გამოთხოვის. ჩვენ დავაწერთ კანონს, რომ რეგიონებში მოხდეს დეპუტატების გამოთხოვა, თუ ისინი არ შეასრულებენ თქვენს დანაბირებს. უნდა დამთავრდეს ის დრო, როდესაც არჩევნების დრო ჩამოივლიან და აქმედებიან, მერე მიდიან და ცდილობენ არა მოგემსახურონ, არამედ მოგიმსახურონ. ხელისუფლება მოდის იმისთვის, რომ მოემსახუროს ხალხი. თქვენ ფულს უხდით ხელისუფლებას. ადგილობრივი თვითმართველობის გამაგრებით და გამკაცებით ჩვენ უნდა ვისწავლოთ ცენტრალური ხელისუფლების მართვას. როდესაც თქვენ მარტივად თქვენი ქვეყნის შვილებს, თქვენი კუთხის შვილებს, რომლებიც თქვენ საკრებულოს წარმოადგენენ, რომელსაც თქვენ ძალიან კარგად ცნობთ, ზოგად მათგან ისწავლით მოთხოვნას კარგად, რა უნდა მოთხოვოთ, რომ უნდა შეასრულებინოს მათ ის, რაც შეიძლება თქვენს სამეფოს. როგორ უნდა მოიმართოს თვითონ ჩვენი სახელმწიფო ადგილობრივი თვითმართველობის დაფუძნებით კარგად ვისწავლით როგორ უნდა განკარგოთ, რომელი სკოლა გავაკეთოთ, რომელი ბაგაბაგი გავაკეთოთ პირველ რიგში, მე მაქვს ხედულობაში ის ტრანსფერები რაც ცენტრიდან მოდის, თქვენ უნდა განკარგოთ მისი პრიორიტეტები. გარდა ამისა თვითმართველობის გარდა რაც აუცილებელია რომ ჩვენ ვისწავლოთ მართ
საკუთარი რეგიონის ჩვენ თვითონ განვაცნობიეროთ და გავიგოთ რომ ჩვენ გვაკუთვნის ჩვენი ქვეყანა და ჩვენ უნდა განსაზღვროთ მის ბედი და არაერთმა კაცმა რომელიც დარბის და ვერ გაუგია რა უნდა გააკეთოს და როდის რა უნდა დაიწყოს ასაულაცილებელი ჩვენი ქვეყნის ძირითადი პრობლემა ეს გახლავთ დღეს ჩვენ პოლიტიკაში მოსვლის მიზეზის ეს გახლავთ უგნებავთ რომ ჩვენ გარკვეული მიზეზებით არა იმიტომ რომ ჩვენ უნიჭო ხალხი პირიქით მე ვიმაჩნია რომ ჩვენ განსაკუთრებული ჯერი ერი გახლავართ მაგრამ გარკვეული დროის განმავლობაში ჩვენ არ ქონდა საშუალება გვემართა ჩვენი ქვეყანა და ეს ჩვეები დავკარგეთ და დავივიწყეთ აი ეს უნდა აღვიდგინოთ ეს არის ძირითადი ეს იყო ჩემი პოლიტიკაში მოსვლის მიზეზიც ჩვენ ბოლო განმავლობაში მოჯადოებულ წრეზე დავდივართ და ვერაფრით ვერ გავიგეთ სად უნდა წავიდეთ სად არის ჩვენი მიმართულება დავდივართ მოჯადოებულ წრეზე და უარესდება ალალა ჩვენი ცხოვრება მიზეზი ამის გავთ ის რომ ჩვენ ქართველმა ხალხმა დავივიწყეთ რამდენიმე ასეული წელიწადია მიზეზები ამის არსებობს რომ როგორ უნდა მართოთ ჩვენი ქვეყანა ამით ისარგებლეს ჩვენმა ხელისუფლებმა და აი ესე დღეში ჩაყარეს ჩვენი ქვეყანა ჩვენ უნდა გავაცნობიეროთ გავიგოთ რომ ქვეყანა გვეკუთვნის ჩვენ და ჩვენ უნდა განსაზღვროთ მისი ბედი ჩვენგან უნდა განეკარგებოდეს მისი ბედი და აი ეს იქნება საფუძველი ადგილებრივი ქვეყანაშორისი დაავადება ამით უნდა ვისწავლოთ ადგილობრივი თვითმართველობის დამკვიდრები და დაფუძნებით უნდა ვისწავლოთ ჩვენ მართვა და დავიწყოთ თავიდან და შევიძინოთ ეს ჩვევები რომლებიც ლაღად გააჩნდა ჩვენ წინაპარს განსაკუთრებით სვანეთს სვანები საუკუნეების განმავლობაში მართავდნენ თავის ქვეყანას და ძალიან წარმატებით მართავდნენ უნდა დავიბრუნოთ ჩვენ ეს ჩვევები ვისწავლოთ და მომავალში აღარ უნდა იყოს აუცილებელი რომ აი კაი პრეზიდენტი აი კარგი პირველი პირი მოვიდეს აღარ უნდა იყოს დამოკიდებული ჩვენ არ უნდა ვიყოთ ერთპიროვნებაზე დამოკიდებული ჩვენ ვინც არ უნდა მოვიდეს როგორც არ უნდა მოვიდეს არჩევა უნდა ვისწავლოთ და ჩვენ უნდა მივცეთ მას მიმართულება აი ამას რომ ვისწავლით მაშინ გავხდებით სტაბილური სახელმწიფო არ უნდა ვიყოთ ერთკაცზე დამოკიდებული და ამის კარგი საფუძველია კიდევ ერთხელ გამიმერე ადგილობრივი თვითმართველობა ეხლა მოკლედ მოგახსენებთ ჩვენს პრიორიტეტებს ქართული ოცნების პრიორიტეტებს რისთვისაც ჩვენ მოდივართ და ჩვენ აუცილებლად დაიმახსოვროთ ერთი არასდროს მე ჰაერზე არ ვატან ჩემს სიტყვებს თუ ვიტყვით ჩვენ აუცილებლად გავაკეთებთ ჩვენ საუბრობთ იმის ნახევარს იმაზე ნაკლებს გაცილებით რასაც ჩვენ რეალურად გავაკეთებთ აი ამას კვირდებით დაიწყოთ სოფლის მეურნეობით დაიწყოთ თქვენი კუთხით რა თქმა უნდა სოფლის მეურნეობა რომელიც ჩვენი ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულებაა რომელიც ჩვენ განვაცხადეთ რომ 1 მილიარდი დოლარი გამოიყოფა პირველ ეტაპზე ეს მხოლოდ პირველი ეტაპისთვის იქნება საჭირო იმისათვის რომ როგორმე ქართველი გლეხი ქართველი სოფელი გამოიმართოს წელში რომელიც ლობის განმავლობაში პარტახტებოდა და ნელ-ნელა დაგურდებოდა რა არის აუცილებელი თქვენი სოფლისათვის თქვენი რეგიონისათვის თქვენზე კარგად ეს არავინ არ იცის თუმცა ჩვენს დადინჯებით სწავლობთ ამას რამდენიმე თვეა და ჩემი პოლიტიკაში მოსვლიდან ერთი კვირის განმავლობაში პირველი რაც გავაკეთე და პირველი თანხები სადაც გადავრიცხე დავაფუძნე კვლევითი ინსტიტუტი საქართველოს სტრატეგიული განვითარების ინსტიტუტი და იქ ვახერხებით და ვიკვლევით თუ როგორი ქვეყანა უნდა ავაშენოთ ჩვენ 10 თვის განმავლობაში საკმაოდ დიდი ცოდნა დავაგროვეთ და ამ ცოდნის საფუძველზე ვახორციელებთ პროექტსაც რომელსაც ქვია სოფლის მეურნეობის განვითარების პროექტი. რა შეიძლება თქვენ რეგიონში? ჩემი წარმოდგენით აუცილებელია რომ გზები, რა თქმა უნდა, ყველგან უნდა მიისლებოდეს, გზები უნდა იყოს იმ სათიბემდეც მიყვანილი, სადაც თქვენ აუცილებლად ზამთრისთვის უნდა მოიმარაგოთ საკვები საქონლისთვის, მესაქონლეობა, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი ძირითადი დარგია თქვენთან, აუცილებლად უნდა იყოს აქ რძის გადამამუშავებელი, ხორცის გადამამუშავებელი და თუ კენგროვანი საჭიროა და წვენების საჭიროა მის გადამამუშავებელი ქარხანა რომ თქვენ მარტივად აწარმოოთ რომ არ დაგშიდეთ ცვალება და გატანადეთ და მოგახსენდეთ ალტერნატივა. აუცილებლად უნდა მივხედოთ თქვენ მდიდარ რეგიონს, ხეთქით რეგიონს, რომელიც უმოწყალოდ იჩეხება დღეს და ნადგურდება დღე და არავითარი კანონი და არავითარი რეგლამენტაციები აქ არ არსებობს და მე ძალიან კარგად ვიცი, აი ორი დღის ამბავს თქვენ რეგიონზე არ გეტყვით, მაგრამ გაგაცინებთ ორი დღის ამბავს მოგიყვანთ. მე ჩემს გამოსვლებში ძალიან ხშირად ვახსენებ დასაქმების სამინისტროს, რომელიც სასაცილოა, რა თქმა უნდა, დასაქმების სამინისტრო ვერ შექმნის სამუშაო ადგილები თავისუფალმა ბიზნესმა უნდა შექმნას და ამაზე ცალკე ვისაუბროთ, მაგრამ დასაქმების მინისტრი გვარი არ მახსოვს, თორმე ჭიათურიდან ყოფილა. ჭიათურლები ბოლო რამდენიმე თვეა
რამდენიმე აქცია გააკეთეს, ძალიან ნერვულობენ, რომ საუკეთესო წამლის დღეები რაც ჰქონდათ, გაუნადგურეს, ისე გაჩეხეს და თურმე ეს კაცი ვინც დანიშნეს მინისტრად, დასაქმების მინისტრად, აი ამ კაცის საკუთრება ყოფილა 70% ეს კომპანია, რომელმაც გაანადგურა იმ რეგიონში წამლის დღე. აი ესეთი ხელისუფლება ყვა ჩვენ დღეს, აი ესე ასაქმებენ ხალხს. ჩვენ აუცილებლად უნდა მივხედოთ ჩვენს ბუნებას, ჩვენ აუცილებლად ჩვენთან ერთად და ჩვენი ჩარევით უნდა გადაწყდეს, როგორი ხესი აშენდეს საშუალო დიდი და როგორ უნდა უპატრონოთ ჩვენს ბუნებას, ჩვენს დღეს, რომ ვიღაც მოსულმა და გაუგება რომ კომპანიებმა არ გამოიყენონ, ეს უნდა გამოიყენოს ადგილობრივმა მოსახლეობა და პირველ რიგში თქვენი სარგებელი უნდა იყოს და თქვენ უნდა სარგებლობდეთ თქვენი რესურსებით. რაც შეეხება ზოგადად სოფლის მეურნეობის პროექტს, ჩვენ მოახერხებთ და სოფელს განსაკუთრებით და პირველ რიგში თქვენს რამდენიმე კანონი მოქმედებს მაღალი რეგიონების, თქვენ ამავდროულად კარიბჭე ხართ და უდამ იცავდით საქართველოს, იცავდა სვანეთი და ყველა მოსაზღვრე ტერიტორიებისათვის არსებული კანონი ცალკე უნდა შემოვიღოთ. ორი კანონი შეგეხება თქვენ, საკმარისი ტრანსფერები იქნება ცენტრიდან იმისათვის, რომ თქვენ საშუალება მოგეცეთ, რომ რაღაც იცხოვროთ, რომ თავისუფლად დამაგდეთ თებში. აუცილებლად გექნება თქვენ ხელმისაწვდომი რესურსები, ძალიან იაფი ან უფასო ფული და არა ერთი წლით და არა ორი წლით, მინიმუმი კრედიტი რომ უნდა იოლად აიღოთ, ეს იქნება 10 წლიანი და ეს იქნება 20 წლიანი კრედიტები, ან იქნება უპროცენტო, ან იქნება სიმბოლური პროცენტები 1, 2 და 3%. 3% უნდა იყოს. როდესაც გაგიშლებთ იოლი და მარტი ხელმისაწვდომ ფულზე კარგად ვერავინ ვერ განსაზღვრავს თუ პირველ რიგში რა უნდა გააკეთოთ და რა უნდა აღორძინოთ. აუცილებლად უნდა ქონდეთ თქვენ საშუალება პირველ რიგში იაფი საშუალებით, რომ შეიძინოთ პირველადი ძირითადი საშუალებები და აუცილებლად ადგილობრივი ბიზნესმენები მოახერხებენ ამ რომელი ქარხანა და რა რაოდენობის გადამამუშავებელი რძის, ხორცის თუ სხვა როგორ აშენდეს და სად უნდა აშენდეს, თქვენ ერთად გადაწყდება ეს თქვენი აქტიურობით და ჩვენი დახმარებით, რომ საშუალება გექნებათ ხელი მიაწვდინოთ ძალიან იაფ და ხანგრძლივ ფულს. ამასთან ერთად ჩვენ უნდა მივხედოთ და ერთ-ერთი პრიორიტეტი ჩვენი, მეორე პრიორიტეტი თუ გნებავთ, გახლავთ მეორე, ესე არა გვაქვს რიგითობით, მაგრამ ერთ-ერთი პრიორიტეტი კიდე გახლავთ განათლება და მეცნიერებაც. რა თქმა უნდა, მეცნიერებაზე მე ძალიან ცოტას საუბრობ და ვისარგებლებთ. თქვენ კუთხეში კიდე ვერჩე შევეხები, რომ მეცნიერება, რომელიც ტოტალურად დაანგრია დღევანდელმა ხელისუფლებამ და პრაქტიკულად მიწასთან გაასორა, ჩვენ აუცილებლად უნდა დავიწყოთ ტრადიციები. ჩვენ ჰქონდა ძალიან კარგი ტრადიციები და ძალიან ბევრი ინსტიტუტები სამეცნიერო იყო საქართველოში და დღეს პრაქტიკულად არც ნორმალურად აღარ ფუნქციონირებს. რაც შეეხება განათლება, ვერ იქნება მეცნიერების გარეშე და აუცილებლად ძირითადი საფუძველი მეცნიერებას უნდა აღვადგინოთ. რაც შეეხება განათლება და რაც შეეხება თქვენს რეგიონს, ჩვენ ყველაფერი ცენტრალურმა ხელისუფლებამ და ფინანსების მომხრეებმა პოსტულიდან პირველი დღისა, რომ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რომ თქვენ ღირსეული პირობები ქონდეს თქვენ რეგიონში. აუცილებლად ყველა სოფელში, დამოუკიდებლად იმისა, რამდენი ბავშვი დადის სკოლაში, აუცილებლად უნდა იყოს იმის საშუალება, რომ ყველა სკოლაში იყოს სკოლა და იყოს ბაგა ბაღი. და სკოლები უნდა იყოს კეთილმოწყობილი. მე ვიცი თქვენ რეგიონში, რომ როგორი გაპარტახებულია ძალიან ბევრი სკოლა, არ აქვს ფერხები, არ აქვს ინვენტარი და ესე შემდგომ. უნდა იყოს ძალიან შესატყვისი, თქვენი ღირსების შესატყვისი სკოლები და ბაგა-ბაღები, სადაც მშობლებს შეეძლებათ ბავშვები უხიფათოდ დატოვონ და მას მიხედავენ და თვითონ შეუძლიათ შრომაში ჩაებან. აი ამ ასეთ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია, რომ ნელ-ნელა დავიწყოთ და დავაბრუნოთ წასული ხალხი თქვენი რეგიონიდან. და რა თქმა უნდა ჯანდაც. და რა თქმა უნდა ამის გარეშე ვერაფერი ვერ მოხერხდება. ის რომ დღეს საქართველოში ელემენტარული ჯანმრთელობის აღდგენის საშუალება არ აქვს საქართველოს მოსახლეობას, ეს არის სიცხვილი. თქვენ ძალიან კარგად იცით, რომ მოამრამ ადამიანა სახლკარი გააყიდა, ელემენტარული ოპერაციებს ვერ იკეთებენ ხალხი, საუბარი აღარაა თქვათ პირველ დახმარებაზე. სახლკარი გააყიდა და ის ოპერაციებიც საუბედროდ ძალიან ხშირად შედეგიანი ვერაა და აი ესე ნელ-ნელა ნადგურდება ჩვენი მოსახლეობა. ჩვენ უნდა მოვახერხოთ და სახელმწიფომ უნდა იზრუნოს. ეს არის სახელმწიფოს საზრუნავი და არა მარტო საქართველოს დონის ქვეყნებში, განვითარებული ქვეყნებშიც კი, იმ მიზეზით, რომ ძალიან ბევრი მოქალაქე თვითონ ვერ ფიქრობს თქვენ წარმოიდგინეთ საკუთარ ჯანმრთელობაზე და ვერ ახერხებს ფულის დაგროვებას. ამიტომ
განვითარებულ ქვეყნებშიც რომ იცოდეთ ეს არის ეს არ არის ჩვენი მოგონილი სახელმწიფოები ახერხებენ ზრუნვას საკუთარ მოსახლეობაზე და ძალიან ხშირად 100%-ით დაზღვევა მიდის სახელმწიფოებიდან მდიდარი სახელმწიფოებიდან და 100%-ით სახელმწიფოები ზრუნავენ თავისი მოქალაქეების ჯანმრთელობაზე ქართველები ამ კუთხით სხვათაშორის თუ გამოირჩევით ცუდით ამით გამოირჩევით რომ ქართველი თუ გახსოვს ანეკდოტი რომ ებრელი ერთი თვით ადრე მიდის კიდე ვიღაცაზე ამბობენ სანამ ავად გახდება მანამ მიდის ექიმთან კიდევ არ ვიცი ვინ მოიყვანოთ თუგნებად სომხიც კი რამდენიმე დღით ადრე მიდო ქართველი სანამ არ წაიქცევა ექიმთან მისვლელი არაა და ქართული ხასიათი ამას განსაკუთრებით საჭიროებს რომ სახელმწიფომ აიძულოს ზოგჯერ არა თუ საშუალება მისცეს და ვალდებულება აქვს ამის სახელმწიფოს რომ კურნალობის საშუალება ჰქონდეს არამედ აიძულოს ისეთი პირობები უნდა შეუფნას რომ ისე იოლი და მარტი უნდა იყოს ჯანმრთელობის მიხედვა და აღდგენა რომ ყველა იძულებული უნდა იყოს რომ თავისთავად მიხედოს ოდესღაც მე მქონდა ესეთი წარმოდგენა რომ ქართველებმა არ ვიცით რა არის კურნალობა ამ ანეკდოტიდან გამომდინარე და შეიძლება ეს ანეკდოტი იმაზეა მოგონილი რომ საშუალება არ ჰქონდა და შესაბამისად ვერც მივდიოდით და თუ თუ საჩხერის მაგალითს მე მაგალითად სოფელში გავიცხადე ერთ-ერთი გავიზარდე ერთ-ერთი ფთის სოფელში და ექიმი რა იყო გაგონილი არც ჰქონდა ჩვენ სოფელში და არ მახსოვს რომ თქვა ვინმე ავად გახდა და ექიმი ზებნა იქ მეზობლებს ვეძებდით ვინ რა იცოდათ ვინ მოიცავდა რამე ადგილდა რომ მეზობლებს მიეხედა მისთვის და ესეც წარმოადგენა რომ ჩვენ არა გვაქვს კულტურა მეგონა ესე რომ არა გვაქვს კულტურა ჩვენ არ ვიცით ექიმთან როგორ მივიდეთ და სანამ არ წავიქცევით აი ამ ანეკდოტის საფუძველზე მქონდა მეც ეს განვითარებული სანამ არ წავიქცევით მანამ ექიმს არ მივაკითხავ თურმე არ ყოფილა ესე მე არ მინდოდა ხო საჩხერეზე საუბარი მაგრამ როდესაც საჩხერლებს მიეცათ საშუალება რომ ყველა მიიღოს უფასო კურნალობა და რა რამდენი შეიძლება და ამას არავინ აღარ ვიცხავს თქვენ წარმოიდგინეთ რომ რიგები არ შემცირდა ეხლა გაიგეს რომ თურმე ეკოსკოპია არ არის აუცილებელი ყველა თვეში გაიგეთო ყველა თვეში მიდიოდეთ და იკეთებდნენ როდესაც გაიგეს რომ თურმე ეს უფასო არ ყოფილა ისე ეს ანეკდოტი რომელიც ადრედელი იყო თურმე არ არის ესე საშუალება რომ გაუჩნდა ხალხს ეხლა რამდენიმე წელიწადი დაჭირდათ ექიმებს რომ გაეგებინებინათ რომ არ არის საჭირო ყველა თვეში ეკოსკოპია თურმე გაიგეთო და ადრე ომობდნენ ჩხუბობდნენ რომ აი ბიძინა შეუცვლი თუ კიდევ არ გაგვიკეთებ და ეს რიგები ვერაფერს შემცირდეს ზოგიერთ დიაგნოსტიკურ კაბინეტებში ეხლა ეს ჩამოყალიბდა დასტაბილიზირდა და ერთ-ერთი კვლევით რომელიც არ არის ჩვენი ჩატარებული საერთაშორისო ორგანიზაციების სერიოზული საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ არის ჩატარებული საჩხერის რეგიონი ჯანმრთელობის მხრივ იაპონიასა და ინგლისის შორის დგას რომ წარმოიდგინოთ რა დონეზეა დღეს ჯანმრთელობის საშუალება და საერთაშორისო რაღაც სამსახიც მე არ ვაპირებდი გამოსვლაში დალაგებული მქონდა აზრი რაღაც მივადე კი იმასაც გეტყვით რომ მარტო საჩხერიზე აღზრუნავდი მე და ამის გაკეთებას აი პირველად ვაშკერებ თქვენთან ამას რომ მე მსგავსის გაკეთებას ვაპირებდი მთელ საქართველოში და ეს არ არის არიელი სიტყვები მე ამის მაგალითები მაქვს რესპუბლიკური აი ეს მოგახსენებთ მოკლედ რას ვაპირებდი და როგორი გეგმა ჩამიშალა და რატო ჩამიშალეს ეს თქვენ შეგიძლია თვითონ გაანალიზოთ რესპუბლიკური საავადმყოფოს შენებლობასა და ახალი საავადმყოფოს აშენებაში იმ ადგილზე სადაც დღეს რესპუბლიკური საავადმყოფოა ვაშენებდი და გაკეთებულია პროექტი გერმანელების მიერ რომ არი ფიქრობთ რომ ეს მოგონილი ამას ყველაფერს არ მოგიდეთ 40 მილიონ დოლარზე მეტია დახარჯული საერთო ჯამში რესპუბლიკურ საავადმყოფოზე თუმცა უნდა დახარჯულიყო 400 და 700 მილიონ ევრომდე რაზეც მე ხელს ვაწერდი და უნდა გამეკეთებინა როგორ გააჩერეს ეხლა ამას ყველაფერს მოგიყვებით მოკლედ რესპუბლიკური საავადმყოფოს ადგილზე ცენტრში ნახაზი გვაქვს უკვე ფუნდამენტს ვიწყებდით როდესაც შემაჩერეს გერმანელების გაკეთებული და თვითონ რესპუბლიკურ საავადმყოფოს არ ვანგრებდით აქ უნდა გადმოსულიყო სამედიცინო ინსტიტუტი და აქ იქნებოდა უნიკალური საუნივერსიტეტო ცენტრი, საუნივერსიტეტო კლინიკა. 700 თუ 800 საწოლზე იქნებოდა რესპუბლიკური საავადმყოფო, რომელიც საშუალებას მისცემდა პრაქტიკულად ყველა სოციალურ დაუცველს მთელი საქართველოს მასშტაბით, რომ იქ სერიოზული ოპერაციები და სერიოზული მკურნალობა ჩაეტარებინა. და რა თქმა უნდა, ეს უნდა ყოფილიყო უფასო, რასაც მე ვითხოვდი. და იქვე არსებული კლინიკის რომელსაც მე მიშენება გაუკეთეთ თუ იცით იქ რაღაც ახალი მისაღები გაკეთეთ ესე შემდგომ და ისიც უფასო უნდა ყოფილიყო მოკლედ რაღაც ეტაპზე შეთანხმებები რა თქმა უნდა იყო სააკაშვილთან და იყო ცენტრალურ ხელისუფლებასთან ეს ის დროა როდესაც მე მას ხვდებოდი კიდე პირველი წლები მე არ მომავა მასთან რომ ახლა ურთიერთობა მქონდა და ბერჩევსაც ვაძლევდი და უეცრად როდესაც ფუნდამენტის გათხრა დაიწყეთ უნდა დაგვეწყოთ ეს თანხები ამდენი გადახდილი იყო მირეკავ სააკაშვილი და მეუბნება რომ ეს არ გამოვა რატო არ გამოვა და ბენდუკიძე ერთადერთი მისი ეკონომიკური მრჩეველი მეუბნება რომ ეს რომ უფასო გააკეთდეს მაშინ რა გვეშველება ჩვენ აი 100 თუ 150 საავადმყოფოს ვაშენებთ ჩვენ გვაქვს ძალიან სერიოზული პროექტი და შენ წარმოიდგინე რომ საერთოდ ეჭქვეშ დააყენებ საქართველოს მედიცინას
ბევრი ჩხუბისა და თვალების შემდგომ, რა თქმა უნდა, იქ იყო რაღაც ლოგიკა. რა თქმა უნდა, კერძო საავადმყოფოები უნდა იყოს. რა თქმა უნდა, მარტო უფასო საავადმყოფოებით ვერ არსებობს მთელი ქვეყანა და თქვენ უნდა კონდეს არჩევანი, მაგრამ აუცილებელია პირველი დახმარება სადღაც უნდა მიიღოს თვითონმა მოქალაქემ და ამისთვის უნდა არსებობდეს უფასო საავადმყოფო და უფასო პირველადი დახმარების კლინიკები. და მარტო რესპუბლიკურს არ ვაკეთებდი, წარმოიდგინეთ, 14 ემერჯენსი გამიჩერეს, 14 და მხოლოდ 2 ავაშენე. ესეთი არის ურეკში, ესეთი არის ესთა ფონდა რომოდიფას უმავისდება მაქსოფლის სახელი თუ შემახსენებ ბორიტში. ბორიტში ორი დღე დარჩა გასაშვებად, რომ გაიგეს, ვაკეთებდი და მეამოდროვა პოლიტიკა შემოვედი, შევარდნე შიგნით, ვეღარ შევიტანეთ ჩვენი ხელსაწყოები, რაც უნდა შეგვეტანო და იქ ლაიგან გამგებობა გახსნეს გონი ეს და ძალადობით ჯერ დააყადაღეს ეს ემერჯენსი, აი პირველი სასწრაფო დახმარება 14, რომელიც 14-ე უნდა ფუნქციონირებდეს დღეს და უნდა გახსნიეღო 14 უფასო ემერჯენსი. ყველა კუთხიდან 1 საათის განმავლობაში შესაძლებელი იქნებოდა პირველი დახმარება მიიღო უფასო, ამის შემდგომ იქნებოდა რესპუბლიკური საავადმყოფო და პრაქტიკულად უფულო ადამიანს საშუალება ეძლეოდა მიიღო პირველი დახმარებაც და სერიოზული მკურნალობაც გაეგრძელებია რესპუბლიკურ საავადმყოფოში. მე ამის ყველანაირი საბუთი გამაჩნია. საცდელი გავაკეთეთ ურიქში და საწყალი გურულები მხოლოდ იმით სარგებლობენ დღეს და არა იმ საავადმყოფოებით, რითაც სწრაფავს და ჩვენი პრეზიდენტი, რომელიც აბსოლუტურად ყოველგვარი სტანდარტების გარეშე ააშენეს და გამოუსედეგარია აბსოლუტური უმრავლესობა 100 თუ 150, არც ვიცი, რასაც იქვეხეს მუდამ, თან ისეთი ფასები დაადეს იქ, რომ ნორმალური ადამიანი ვერ შედის. თუმცა ტრაბას აღზერდა ჩვენი პრეზიდენტი და ესე ანეკდოტური მისი გამონათქვამის უნდა გითხრათ, როდესაც ამერიკაში იყო, ამერიკელებს მიმართა იქ როგორი ცენტრები ააშენა სამედიცინო მან და მოუწოდა ამერიკელებს, რომ საქართველოში ჩამოსულიყვნენ სამკურნალოდ, რომ ეს იქნებოდა საქართველოს მოსახლეობის შემოსავლის ერთ-ერთი ძირითადი წყარო, რომ უმკურნალებდნენ ევროპელებს და ამერიკელებს. აი ესეთი ანეკდოტურია ჩვენი პრეზიდენტი და კარგად იცით, ეს 100 თუ 150 საავადმყოფო დამთავრდა, მაგრამ პირობები ჯანმრთელობის აღდგენის მოსახლეობის ამით არ გაუმჯობესებულა და დაუარესდა. იგივე მოხდა ვთქვათ, როდესაც ოზურგეში გაუშვეს ახალი საავადმყოფო გურულების ნაკადმა ემერჯენსში და სხვა საშუალება არაფერი არ აქვს ურექსში არსებულის, იმათა და ამის სტატისტიკა გვაქვს. ესევე მოხდა, როდესაც ჭიათურაში 700 ექიმი და ექტანი გაუშვეს სამსახურიდან, გახსნეს დიდ საავადმყოფოს ნაცვლად რაღაც პატარა საავადმყოფო 40 კაცზე, მარტო შესვაგეს იქ 50 თუ 60 ლარი და რეალურად საჩხერეს მოაწყდნენ ისე ჭიათურლები, რაც ჰქონდათ ისიც აღარა აქვთ. აი ეს არის სისტემა მათი, ეს არის მათი რეფორმები, რომ აშენებენ და ამით ტრაბახობენ და რეალურად ხალხის მდგომარეობა გაცილებით გაუარესდა და ეს ალბათ თქვენზეც კარგად იგრძნობა. აუცილებლად უნდა იყოს რეგიონში თქვენთვის, ესეთ რეგიონში თქვენ სად შეიძლება რომ წახვიდეთ ზამთარში განსაკუთრებით, თუ აქ არ იყო ნორმალური საავადმყოფო, არ იყო ნორმალური პუნქტები, რომ ადგილზე შეეძლოს მოსახლეობას სწრაფი სამედიცინო დახმარების მიღების. მოკლედ, ჯანდაცვაზე და ერთ შეჯამება რო გავაკეთოთ, სოფლის მეურნეობა, განათლება და ჯანდაცვა, რაც გახლავთ ჩვენი პრიორიტეტები და რაც ჩვენ განვაცხადეთ, ხელისუფლება ადგა და უსირცხვილო ჩვენი პროექტი გადაიწერა, 4-ზე გაამრავლა და ამბობს, რომ ჩვენ 40 მილიარდს დავხარჯავთ 4 წელიწადში. ამდენი ხანია ტრიბუნიდან მეკითხები, მაჩვენეთ შემდეგი წელიწადი 2013 წელს რა თანხებს მოახმართ გინ სოფლის მეურნეობას, მილიარდს რომელსაც ჩვენ ვაცხადებთ, გინ ჯანდაცვას, გინდაც განათლებას, ბიუჯეტი 2013 წელს ეხლა გარკვეული უნდა იყოს და წარმოდგენილიც უნდა იყოს, ამის დრო უკვე არის. წარმოადგინეთ და მაჩვენეთ წყარო, რისაბ რამდენს ხარჯავთ კონკრეტულად 4 წელზე გაამრავლოს, რომ მოგვატყუონ. იტყვიან, რომ ამ წელიწადს 2013-ში აი შემდგომ გამზადებულია ეს თუ მოვიდნენ, მაგრამ მაგათი მოსვლა დამთავრდება და არ ეღირსებათ, მაგრამ თუ მოვიდნენ იტყვიან 2013-ს მოგითავთ, 2013-ში ჩვენ გვქონდა სულ რაღაც 10 თუ 20 მილიონი, მაგრამ აი 2017-ში გვქონდა თელი 40 მილიარდი, რაღაც ამის გავსი აქვს ჩადებული. თუ არა და გამოგზანდნენ აი თქვენი ტრიბუნიდან სარგებლობ, აქ ბევრი ტელევიზიებია, კეთილინებოდა გვითხრან შემდეგი წლის ბიუჯეტი საიდან მოაქვთ ეს მილიარდი, სად არის წყარო ამ მილიარდის, რომ ჩვენიდან გადაიცელეს? თუ ჩვენ ჩაგვეკითხებიან, ჩვენ ძალიან კარგად ვიცით საიდან რა ავიღოთ და როგორ და ეს ძალიან სკრუპულიოზური გათვლის შედეგებია მხოლოდ ჩვენი ყველა პროექტი. ერთი რამ გავიგოთ კარგად და გავაცნობიეროთ კარგად, ჩვენ ბოლო 20 წლის განმავლობაში ძალიან ბევრი დავკარგეთ ჩვენი ემოციურობით და ჩვენი ნდობით. ქართველები ძალიან მეგობრულები ვართ, ძალიან დამდობი ხალხი ვართ, ძალიან ემოციურები ვართ, ძალიან დიდი სიყვარული შეგვიძლია, ძალიან დიდი მეგობრობა შეგვიძლია. გადავდოთ ჩვენი ემოციები გვერდზე. ეს კარგია, რომ შეგვიძლია და არ უნდა დავკარგოთ ის, რაც დიდი გვაქვს, მაგრამ არჩევნებს მხოლოდ დიდი ანალიზით, მხოლოდ პრაგმატიზმით, მხოლოდ კარგად გათვლით შევხედოთ, კარგად გავიაზროთ. ძალიან დიდი პრობლემები ახლა მოსახლეობის უმრავლესობამ გააცნობიერა, რომ
cartul Iocneba, e Zalian Gargia, Zalian Gargi Partia, Escoalice, da Zalian Didi Ganscobar, Omisehma, da Zalian Dabneulia, Mosahleuba, majoritarepse. Zalian Shirat, Besmis, Romai Shirat, Asahelben, Tbilisi, cu energie o să arăt, Tbilisi, ai tați mindeze, magalitate. Muda am bobe, cu entran bunci, Rom, virat, Gegenaua, Romeli, Scoela Sahshi Shedis, de sarți naționale, sunt majoritari candidati. Scoela Sahshi Shedis, Scoela Sansaiatu, Nagamona, Hada, ai misi, Mogeba, Arabi, Sahshi Uzlia, Lamis, cu unii coaliții. Merat vândem tătți mîndre zecăul, dacă te naționalizezi argentul, da, gawa câte gânsca de băs. Zâlian cărgat gâtul nu bieret. Nebismieri majoritari. Romelis național modrobas ucers chars. Isueri cinebat cu ni megobari. Isaris naționalul modrobis megobari. Isarșeile ba gâne kilot salte. Isarșeile ba salte gâne kilot băs. Zâlian meri regiune bider modis chmarom. Ai cartul ucers băs miciet chmart magram. Majoritari. Ai vigat zâlian cărgi majoritari. Gege nebat vigat scua. Da, cu un binderom gege nebat da ucerot chare. Are îndot analizi gâgete. Tu gege nebat greș. Am chelu suflaba ucers chas. Ucers chas mici politica sman pasuchi unda gos pala mici na bijebze. Arga tunda moscovot ma. Te se ni arariang ganso e bule adamiane bi. Te se diu naționalul modroba. Te chas genialul tinundeba. Ia gaz de liane. Romita tu conșe gila. Ia ma pota se uzle. Ia ma co saca tulomas. Te se pot alianta ma te bun sportmeni tali groze. Ban didi monatileva mii varșeile bertca zava bravo trom. Doți să așeze dat cu un examen la complexi. Tamar mă pismin da tamar mă pisa helubis. Rachie zluam cât să businessi dan. Heli gaigos. Fara gat servis veri gau câte via masaps. Argi oja chi da chi dan gâche uiti ce de trom. Ii suisa normalul oja chi chef la așe uzli ai să chenzi gos. Veri mă martaus. Ii ce de trom oja chi a pirveli să fost voli pirveli uzi de pai la pismin da tadanianis. Ce pasebis. Ne mindarom ogiți de trom. Argat gâtul nu pierdut, așe geșalost. Șeizleva, zâlian girseule, tu cânti cu trei șuili. Samo a câinos naționalul meu bozrobam. Trei suin sarse bub, sânchean a spus cuva. Magram, așe geșalost. Așe geșalost rom. Ia gazdelieni, ara marto pirati dam să fure bit modis dres. Ia gazdelieni, are și cânti seuri, cânti coaliții seuri, cânti bundi seuria. Mas pirati, uam ravi dam să fure bagda, mevisiro masupar. Stavi si regioni, zâlian deuri gau câte bia, zâlian deuri gau câte pskideu. Da, tu cânti zâlian car gâtul sunt. Mas da. Da, în de tram din adată, să ai cumva marto, să ai cumva cum ti se uita, au să văd cum asta nu arată cum te dau jos. Hai. Hai să mă opresc cu gasul de tine. E ca să intre să iei cumva, tu gheți cumva, ce gheți pe bian, mi-mi se cumva, gamos la rava, scombră cu probleme pe ze, mi-e pe la pe ze, am azi reacția zgava, că te tai mișem cum și gulia, gheți. Gheți o gava, că tot. Ești copil de a pe ricartul alente, hidna să dați bizneva, nici ulimos a hlăbă,